ინფორმაციით, შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცდანიშნულების ძალების ნაწილმა თელავის რაიონი დატოვა. წუხელ ლაფანყურში დაწყებული სპეცოპერაციის შედეგად შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების სამი სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა. ოფიციალური ინფორმაციით, საქართველო-რუსეთის საზღვრის დაღესტნის მონაკვეთთან საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილია შეერაღებული ჯგუფი და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ხორციელდება ამ ჯგუფის დევნის ოპერაცია. რა ხდება ლაფანყურში, ამის გარკვევა შევეცდებით დღეს. მთავარ კითხვას მამუკა არეშიძე უპასუხებს. გადაცემის მეორე ნაწილში პოლიტიკური შეფასებებით პაატა ზაქარიაშვილი. თავარ კითხვას მამუკა არეშიძე უპასუხებს. საღამოშვიდობის საბატონო მამუკა. საღამოშვიდობის. პირველ რიგში ალბათ უნდა გამოვხატოთ თანაგრძნობა იმ ოჯახების მიმართ, ვინც დაკარგა შვილი, დაკარგა მეუღლე, დაკარგა მამა. გაზაფხულზე. და ახლა კი მინდა დავიწყოთ საუბარი მიხელ სააკაშვილის განცხადებით, რომელიც რამდენიმე ტელეკომპანიის ეთერში გაკეთდა. შეგვიძლია რომ ორ ნაწილად დავყოთ პრეზიდენტის განცხადება. ერთი ეს იყო ფაქტობრივი აღწერა სიტუაციის და მეორე ეს იყო შეფასებითი ნაწილი. დავიწყოთ ფაქტობრივი აღწერით. უბრალოდ წავიკითხავ ციტატას, იმიტომ რომ საინტერესოა როგორ აღწერა მომხდარი საქართველოს პრეზიდენტმა. საქართველო-რუსეთის საზღვრის დაღესტან ჩეჩნეთის მიმართულებაზე გამოჩნდა კარგად შეარაღებული და როგორც გამოჩნდა კარგად გაწვრთნილი შეარაღებული ჯგუფი. ამ ჯგუფმა განახორციელა საქართველოს ადგილობრივი მოქალაქეების მძევლად აყვანა. ამის პარალელურად მივიღეთ ზომები, ვაწარმოეთ მოლაპარაკებები ამ შეარაღებული ჯგუფის წარმომადგენლებთან. შევთავაზეთ დანებება, რაზეც რამდენჯერმე უარი მივიღეთ. ბოლო მძევლის აყვანის ოპერაციას მოჰყვა სროლები, რაც შეარაღებული ფორმირების ერთ-ერთი წევრის ლიკვიდაციით დამთავრდა. შემდეგ გაგრძელდა შეტაკებები გუშინდელი ღამის განმავლობაში. ობაში სამწუხაროდ ამ შეტაკებებს სამი ჩვენი მებრძოლი შეეწირა და ასე შემდეგ. ანუ დაახლოებით ეს არის ის, რაც ჩვენ ისედაც ვიცოდით სატელევიზიო საშუალებებით. როგორ ფიქრობთ, რაიმე ახალი ინფორმაცია დევს იმ მონათხრობში, რაც მოვისმინეთ დღეს პრეზიდენტისგან? აი ამ ფაქტობრივ ნაწილს გულისხმობ. Ну, ძალიან რთული ახლა ამ თემაზე მსჯელობა, ამ კომენტირება. თქვა მის ახალი რა არაფერის ახალი, რაც ესე იგი ოფიციალურად გავრცელებული იყო, ისევ იგივე გამეორდა. ოთხოცოტა ისეთია, თქვა, იქ ბევრი ისეთი ადგილია, გაუგებარი არ ისნიშნავს ბოლო მძევლის აყვანის მომენტი. დიახ, ერთასაკი აყავდათ მძევლები, ესე გამოდის თითო-თითო თუ რა იყო ბევრი კარმა. მძევლებთან დაკავშირებით საერთოდ ბევრი ურთიერთსაწინააღმდეგო ინფორმაცია, მათ რაოდენობასთან, მძევლების ჯგუფების რაოდენობასთან რამდენიმე ვერსია არსებობს. გასაგურველია, საერთოდ იმდენი ვერსია ჩდება და იმდენი კითხვები, იმდენი კითხვა უბრალოდ. უნდა გითხრათ, ფირ შემთხვევაში ძალიან რთულია ადამიანმა საქმეში ჩაუხედავ ადამიანმა გაარჩიოს ტყუილი და მართალი. და ისიც მინდა გითხრათ, რომ ხელისუფლებამ ჩვენ დაგვაჩვია მოდელირებულ სიტუაციებს. განმოხურის არ იყოს, მოხროვანის არ იყოს, აგერჩევამა და თვითონ მოდელირებული ქრონიკის არ იყოს და კიდან გამომდინარე ეს კიდე დამატებით ეჭებს საჩენს ასეთი სიტუაცია და კითხვებს. ამ კითხვებზე აუცილებლად ვისაუბრებთ, უბრალოდ დავასრულოთ პრეზიდენტის განცხადების შესახებ საუბარი. როგორ თქვი, ერთი ნაწილი ყო ეს ფაქტობრივი და მეორე, მე მგონი, უფრო საინტერესო იყო შეფასებითი ნაწილი. სადაც მიხელ სააკაშვილმა თქვა, რომ ქართული სახელმწიფო არ დაუშვებს, რომ მეზობლის ტერიტორიაზე არსებული არეულობა რაიმე ფორმით საქართველოს გადაედოს. და გაიხსენა 90-იანი წლები, როდესაც რუსეთში იყო დიდი არეულობა და მისი შეფასებით ამ არეულობის ექსპორტი მოხდა საქართველოში, თუმცა პრეზიდენტი ამბობს, რომ ახლა სხვანაირ ქვეყანაში ვცხოვრობდა, იგივე აღარ განმარდება. ეს აქცენტი რას ნიშნავს ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ეს აქცენტი ტრადიციის. თუმცა პირდაპირ ის, რომ ეს იყო მაინც და მაინც შილოკავკასიური დაჯგუფება და მაინც და მაინც აუცილებლად უკავშირდებოდა იქ მიმდინარე მოვლენებს, რაც მართლა გამწვავდა ბოლო დღეების მანძილზე პრეზიდენტს არ გაუკეთებია. Ну, хоть то ისე შრალად ვისაუბრებ იმ ფაქტის მიხედვით, იმ ტექსტის მიხედვით, რაც ითქვა. არ წვადის დაწვამოვიდნობა და არ ჩამფორის. ჩრდილოეთ კავკასიასთან განსაკუთრებული ურთიერთობების ჩამოყალიბების პროცესშია საქართველოს ხელისუფლება და თქვათ აქედან გამომდინარე ვიღაცის განაცხადება მანამაინც არ უნდათ. მაგრამ ეს ყველაფერი არის მხოლოდ იმ ტექსტიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენ ახლა ვარჩევთ, არა? და ახლა მე ვფიქრობ, რომ ტექსტის მიღმა არის რეალობა
რომელიც ჩვენთვის ჯერჯერობით ხელმისაწვდომი არ არის. ხოშორის უნდა გითხრათ საინტერესო რამ, რომ არამხოლოდ აქეთ რა ხდება, ის რეალობა არ არის ხელმისაწვდომი, იქითაც რა ხდება, არც ის რეალობაც დახურულია გარკვეულწილად. ერთმანეთის გამომრიცხავი განცხადებები კეთდება იქ, რომ ჯგუფმა გადალახა რუსეთის გულის ხომები დაღესტანს. გადალახა საზღვარი, საქართველოს საზღვარი. მეორე მხარე ამბობს, რომ არავის არ გადაულახია, მესაზღვრები ამბობენ. დიახ, სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებები აუცილებლად სხვადასხვა ინფორმაცია. იქ მე ლენტარუს დაესხა თავზე უცებ ინტერფაქსი, იმიტომ რომ ტყუილებს ამბობთო და იქ ამბავია და მოკლედ საბოლოო ჯამში ისეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ სულ რამოდენიმე ადამიანმა იცის აქედანაც და იქიდანაც რეალურად რა მოხდა. და ეს მე მაგალითად მიბიძგებს ფიქრისკენ, რომ ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ადამიანებმა წინასწარ იცოდეს, რა შეიძლება მომხდარიყო. ქედის აქეთ და ქედის ამ ვერსიაზე აუცილებლად ჩამოყალიბდებით, მაგრამ აი ამ ინფორმაციების შესახებ, ანუ საზღვრის გადმოლახვა არ გადმოლახვასთან დაკავშირებით, გიგაბოკერი ამაც ისაუბრა თავის განცხადებაში, რომელმაც თქვა, რომ ის რომ ოფიციალური რუსეთი და ეს იყო სინამდვილეში არა ინტერფაქსის, არამედ ინტერფაქსის მეშვეობით გავრცელებული რუსული ძალოვანი სტრუქტურების განცხადება, რომლის თანახმადაც არც ერთი მხრიდან რუსეთ-საქართველოს საზღვრის მონაკვეთი არ დარღვეულა არანაირი დაჯგუფების მიერ. გიგაბოკერიას განცხადებას უწოდებ ამას და არა ვერსიას. გიგაბოკერი ამბობს, რომ ამაზე ასე მტკიცებულებით ფორმაში საუბარი არ შეიძლება, როგორც ძალოვანი უწყებების განცხადებაში, რადგან ეს არის მთიანი რელიეფი და იქ შესაძლებელი იყო საზღვრის დარღვევა მომხდარიყო ისე, რომ ეს მესაზღვრეებს ვერ შეემჩნიათ. თქვენ კარგად იცნობთ მთის რელიეფს, რამდენადაც ვიცი ეს ტერიტორიები იცით ძალიან კარგად. ხშირად გიწევდათ იქ გადასვლა და გადმოსვლა. ეთანხმებით თუ არა უშიშროების საბჭოს? გამიწევდა ეგა გადასვლა და გადმოსვლა. მე მახსოვს, რომ ქონდა თქვენ იქით არა 100 დავდი. დიახ, გასწვი, რა მნიშვნელობა აქვს. მახსოვს ადამიანებების გატაცება, როდესაც იყო ხშირი თქვენ სწორედ ამ ტერიტორიაზე ხშირად მოძრაობდით ხოლმე. რას იტყვით მართლაც, რამდენად შესაძლებელია, რომ ოფიციალური საზურის გვერდით ავლით სერიოზული შეერაღებული დაჯგუფება გადავიდეს ერთი საზღვარი, ანუ ერთი ქვეყნიდან? ასეთი რაოდენობის პრაქტიკულად გამორიცხულია წელწადის ამ დროში, რომ ვერავის ვერ შეემჩნია. თან ძევლები დახუნძლული, როგორც ჩვენი ხელისუფლება ამბობს, არა? არა, ძევლები აქა იყვნენ. ხო, მაგრამ ტერიტორიაზე მოძრაობდნენ 25 კილომეტრია პირდაპირ ლაფანყურიდან, უბრალოდ ლოპოტიდან საზღვრის საზღვრამდე. ეს არის მართალია 25 კილომეტრის სიგრძეშია, მაგრამ თავისთავად სირცხებლად უფრო მეტი მანძილია კიდე. მე მაგალითად ძალიან სერიოზული ეჭვი მაქვს, რომ ამ ხელა შეერაღებულ მარაზმა თუ ჩვენი მესაზღვრეები მუშაობენ ისე, როგორც ჩვენი ხელისუფლება ამბობს, რომ აი ამ ხელა შეერაღებული რაზმი და მე კიდე უკვე ძევლებით, ესე იგი, ასე ვთქვათ, ველ ძევლებს აყვანილი, შეუმჩნეველი ყოფილიყო. ნუ გავანებოთ ძევლებს თავი, საერთოდ რა ასეთი ტიპის რაზმის გადმოსვლა. ეხლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მისთვის, რომ სიმართლე დადგინდეს და გამოვარკვიოთ, სად მოხდა მწერლებთან პირველი კონტაქტი. სად მოხდა მათი, ესე ვთქვათ, მათი დევნის განხორციელება. ჩვენ ესენი არაფერი არ ვიცით, ეგა ჯერ ჩვენ ძალიან ბევრი რამე არ ვიცით. მაგრამ ვიცით, რაც ოფიციალურად ცხადდება. კიდევ ერთი მომენტი ძალიან საინტერესო. დაისვა ეს შეკითხვა ძალიან ბევრმა ადამიანმა დასვა დღეს, არამხოლოდ ჟურნალისტებმა. როგორ შეიძლება რუსეთ-საქართველოს საზღვართან აი ასეთ სიახლოვეს წარმოებდეს ასეთი სერიოზული ოპერაცია, სადაც მე მგონი ვერტმფრენებიც იყვნენ ჩარეული, ისე რომ ამის შესახებ არ იცოდეს რუსულმა სახელმწიფომ? ამას გასა პასუხი გიგაბოკერიამ დღეს. თქვენ ამ დროს გზაში იყავით და ვერ მოუსმენდეთ ბუნებრივი უშიშროების საბჭოს მდივანს. გიგაბოკერიამ თქვა, რომ დიახ, მათ ჰქონდათ მართლაც მიაწოდეს უბრალოდ ინფორმაცია რუსეთს, ვიდრე დაიწყებდნენ ოპერაციას შვეიცარიის საელჩოს მეშვეობით, იმდენად რამდენადაც დიპლომატიური ურთიერთობა ამ ქვეყანასთან არ არსებობს. ისაუბრა იმაზეც, რომ ყველა მეგობარ სახელმწიფოს ჰქონდა ინფორმაცია, ევროსაბჭოს ჰქონდა ინფორმაცია, ყველა იყო გაფრთხილებული, რომ აქ უნდა დაწყებულიყო სამხედრო ოპერაცია. თქვენი აზრით, რამდენად საკმარისი იქნებოდა რუსეთისთვის უბრალოდ აი ეს შვეიცარიის საელჩოს გავლით მიწოდებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ მის საზღვართან ასეთი სერიოზული ოპერაცია უნდა დაიწყოს, იმისთვის, რომ მათ არანაირი რეაგირება არ მოეხდინათ? ეს საკმარისი? არა, ასაკურველია. ჯერ ერთი რუსებმა დარწმუნებული იყავით, რომ გარკვეული დროის შემდეგ, თუ ეს დღის განმავლობაში იყო, რუსები საზღვრის დარღვევას დააფიქსირებდნენ ძალიან მალე.
მიუხედავად მთიანი რელიეფისა, მან თაქ ამისა ტექნიკური აღჭურვილობა ასეთი, განსაკუთრებით ჩეჩნების ომის მეორე ომის მერე არ იჭუღვენ წლების განმავლობაში ამით. რადგან ისინი მთლიან საზღვარს ვერ ადგენენ, ამიტომ აქვთ ელექტრონული აპარატურა ისეთი, რომელიც ყოველთვის თანამგზავრული კავშირიც და სხვა, თანამგზავრული თვალთვალიც და სხვა მეთოდოლოგია. ასე რომ არის ამის საშუალება. ეხლა ეს, ასე ვთქვათ, ერთგვარი ფორმალობა შეიძლება ჩართულოს საქართველოს მხრიდან, რომელიც აუცილებელი ფორმალობა და ეს უნდა შესრულებული. მაგრამ საკმარისია ეს? არა, საკმარისი არ არის, ბუნებრივია. იცი რა, ერთის მხრივ საქართველოს მხრიდან გაკეთდა ისაც, ნუ გაკეთებულიყო ელაბარგო ოფიციალურად. ოფიციალური ფორმალობა შესრულდა. მაგრამ მე დარწმუნებული, რა არის, იცი რა, ეხლა მე გისმენ თქვენ და დღეს უამრავ შეკითხვას გავეცი პასუხი. სხვადასხვა ჟურნალისტის მიერ დასმოს და სხვაშორის პროცესების დინამიკაც ისეთი იყო, ხშირ შემთხვევაში ახალ-ახალი ამბები ხდებოდა, ხშირ შემთხვევაში ცოტა იცვლებოდა ხოლმე შეკითხების ფორმა, მაგრამ შინაარსი. მაგრამ ის უნდა გითხრათ, რომ ეხლა ზოფროს აი სულ სხვა რამესთან გვაქვს საქმე. ეს არის გამოცდილება და ინტუიცია მკარნახობს მრავალი წლის და ხვდები ამას, რომ აი ეს ლაპარაკი ხა შესაძლოა საუბროთ მართალია საჭიროა უბრალოდ საქმისთვისა და საზოგადოებისთვისაც, მაგრამ ამის მიღმა იმდენად მნიშვნელოვანი რამ დევს, რომ და გული წდება და ხშირ შემთხვევაში ღიზიანები კიდევაც, რომ ხელი ვერ მიმიწოდება ჯერ გცნობ, რომ ვიღაცა ცდილობს ჩვენ მოტყუება სერიოზულად. და მე არ გამომრიცხავ, რომ აქ ამით ხსნით ინფორმაციის ნაკლებობას, რადგან გუშინ, მაშინ როდესაც პრაქტიკულად ოპერაცია იყო დაწყებული, სოფლის რწმუნებული ამბობდა, რომ ღამის 4 საათზე ის არის ბირჟაზე სოფლის მაცხოვრებლებთან ერთად და არაფერიც არ ხდება. ნუ ახლა შეიძლება იქ აუგზალოს ლაპარაკი, ბანკაში არ არის საქმე. ამით ხსნი რასაკვირველი ინფორმაციის სიმწირესაც, ინფორმაციის დავარცხნილობასაც, ცდელობა რომ დაივარცხნოს ინფორმაცია და არა მხოლოდ ქართული მხრიდან. იქ კატეგორიულ წინააღმდეგობას წევს რუსეთის სასაზღვრო უწყება, რომ საერთოდ რა მეხდება, საერთოდ ვინმე გადალახა საზღვარი, იქ თავს იკლავენ ისინი ამერიკულ. რა ხდება, იცი რომ ამ დროს ვიცი ერთი რამ აი აბსოლუტურად ზუსტად, რომ დიდოელები დასახლებულ რაიონში მქონდათ ეს კონტაქტი და მაგითომ გაძეზგილია იქ აურობა. ხა 4000 დიდოელს დაახლოებით 10000 რუსი ჯარისკაცი ადგას თავს და უამრავი ტექნიკაა თავმოყრილი. იმდენად დიდი ტექნიკაა თავმოყრილი, რომ ესე იგი უკვე ორი ესეთ სერიოზული ავარია, ორ დღენახევარში ორი სერიოზული ავარია მოხდათ. ერთი ბრონე მანქანა გადახევში გადაუვარდათ, საგადა ერთი დინარი. მეორე ურალი ამოუტრიალ და შუა სოფელში ხალხი დაიკოპა. და ეს თან გრძელდება ეს პროცესი. და იქ აი ეს იმ სოფელშია ზუსტად ეს საუბარი იმის თაობაზე, ჩვენ ქართველებისგან თავდასხმისგან გიცავთ. ხო, რამდენად რეალურია ეს აი თვითონ ეს ფრაზა, ეს მეორე საკითხია. ამიტომ რომ ზოგიერთი მოსახლე ამბობდა 800-ზე, ზოგიერთი, ну, ჟურნალისტმაც მითხრა, რომ ზოგიერთი არ არის, ზოგიერთი ამბობს 800-ზე არ მომხდარა, მაგრამ 800-ად თუ ისე ერთადერთი რეალური ფაქტი, რაც ამბობთ, ჩემი ლეგიტიმ თელამამში, რომ იქაურობ არის სავსე ჯარით. აი ეს არის რეალური. და ამ ვითარებაში არავინ განცხადებას რუსული მხრიდან არ აკეთებს, თუ არ ჩავთვლით აი მცირე განცხადებას ძალოვანი უწყებების საზღვრის გადალახვასთან დაკავშირებით. ხო, რასაკვირველია. რას ნიშნავს ეს? მე ხო ვამბობ, იცი რომ არ მინდა ვიყო ზედმეტ სიტყვიანი, თან არ მინდა შექმნა ესე თქვა. მითუმეტეს ძალიან ბევრი ბრალდება გაისმა დღეს ნაციონალური ტელევიზიებიდან იმ ადამიანების მიმართ, ვინც არ დაიჯერა ოფიციალური ვერსია, მაგრამ მეორე მხრივ ოფიციალური ვერსია რა არის? შეგიძლიათ ჩამოყალიბებული სურათი დახატოთ ოფიციალური ვერსიის, თუმცა ბატონო მომკომოდით ეს მართლა მთავარი კითხვაა და პასუხი გავცეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ გადაცემაში რეკლამის დროა. მომკარეშზე გასცემს მთავარ კითხვას პასუხს. ბატონო მომკა, ადანაშაულებენ ექსპერტებს, ჩვენს არხს, ჟურნალისტთა კორპუსს, ვინც ობიექტურად ცდილობს იმუშაოს ამ ვითარებაში, ოპოზიციის წარმომადგენლებს იმაში, რომ ახდენენ დამახინჯებას ფაქტების და არ შეერათ ოფიციალური ვერსიით. მოდით აი თუ შეგიძლიათ თავი მოუყარეთ და შეკარით რა არის ოფიციალური ვერსია. ოფიციალური ვერსია ის არის, რომ ბიჭები დაიკარგეს სოფლიდან გასული, მე იმათ მოსაძებნენ და დასულების დაიკარგნენ და ამ ძებრის პროცესში აღმოაჩინეს, რომ ჩვენ ტერიტორიაზე ყოფილი შემოსული ტრის რაზმი. რამდენი ძევალი რამდენი ეს უცნობებია, ყველა რიცხვი უცნობია და ცვალებადია. ხო, უზარმაზარი დრო გავიდა ამასობაში, აღმოჩინეს შემოსული მტრის რაზმი, რომელიც რიცხვი ასევე მერყეობს და ამათ მათ წაიყვანეს მძევლები რა მოტივაციით, ოფიციალურად გაუგებ ოფიციალური ვერსიით გაუგებარი. შემდეგ ხო, შემდეგ შეიყვანეს ესე იგი სპეცდანიშნულების რაზმი უკვე საქართველოს ხელისუფლებამ მიიღო. მაგრამ სანამ შეიყვანდნენ ამ სპეცდანიშნულების რაზმს, რამდენადაც მე ვიცი, ხუთი მძევალი გუშინ განთავისუფლდა.
მაგრამ რა მეთოდით როგორ განთავისუფლდნენ და რატომ განთავისუფლდნენ ეს არ არის ცნობილი. ხო, როგორ მოხდა ეს ყველაფერი არ არის ცნობილი. საბოლოო ჯამში ახლა ნუ მოკლედ ცხვის ინვერსიის მოყოლას ხარ დავიწყებ ამ დენი ხარ ნუ მოკლედ ასე თუ ისე წარმატები ჩატარდა, ესე იგი პრაქტიკულად შეიყვანეს 10000 კაცამდე, როგორც თვითონ ამბობენ. და ამ სამწუხაროდ დაიკუპა სამი ადამიანი, რამოდენიმე დაიჭრა იქიდან განადგურებული 11 ადამიანი და დანარჩენი ალყაში. კარგი, თვისაც არ შეერა ამ ვერსიის. თქვენ რა ვერსიას შეესთავაზებთ თქვენსას? მე იცი როგორ არის, სამწუხაროდ მეც იძულებული ვარ ვილაპარაკო ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ აქ არის აბსოლუტურად სერიოზული არგუმენტი, რომლის გვერდის ავლა ნებისმიერს გაუჭირდება. ეს არის სამი კონკრეტული გვარცხელიანი ადამიანი, რომელიც ამ ოპერაციას შეეწირა. და მათ სულებს სათელი უნდა დაუნთოთ. ასე ძალიან აქედან გამომდინარე ძალიან ფრთხილად შეიძლება მსჯელობა. თან იმ ფონზე, როცა ინფორმაცია გაქვს ძალიან ცოტა, წირი, ზოგ შემთხვევაში გაზვიადებული ყალბი და ასე შემდეგ. და იქიდან ხრიდან სხვა შეიძლება ეგეთი ტიპის ინფორმაცია ზუსტად. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ ესე იგი ფრთხილად უნდა ვიყოთ მეთქი და არ შემილი ამიტომ კატეგორიული ვიყო. და რა კატეგორიული რომ ვიყო, მაშინ ვიტყოდი, რომ ისეთ ქვეყანაში, რომელიც არის ხელისუფლება, რომელიც თავის ხალხს გამოხურს თავაზობ, სანდად მოდელირებულ ქრონიკას, ყველაფერია მოსალოდნელი. სამწუხაროდ ყველაფერი, რომ არა ეს სამი დაღუპული ადამიანი. სხვა შემთხვევაში ბევრი რამის თქმა შეიძლება, ის რომ ესე იგი მოხდებოდა ქართული მხარის მიერ რაღაც გარკვეული ნაბიჯების გადადგმა სიტუაციის გასამწვავებლად, ამას მე ვარაუდობდი თქვენ ცენტრშიც თქვით. ხო, ხოლ არის დაგეგმილი ბიძინა ივანიშვილი ძალიან სერიოზული განცხადება. 2 სექტემბერს არის დაგეგმილი თელავში ძალიან ისეთი სერიოზული დიდი აქცია. რატომ არ შეიძლება იყოს ეს ყველაფერი ამის გადასაფარავად, თქვა ინტერპრეტირებული. მითუმეტეს რომ თვითონ უშიშროები საბჭოს მდივანი კონკრეტულად არ გვეუბნება რა ეროვნების იყო ეს ხალხი. მე მახსოვს ვიეტკამ საუკაცრავ ედუარდ შევარდნაძეს თავდასხმის დროს იმ წუთშივე გახდა ცნობილი რომ თავდაღუპული თავდასხმელი ჩეჩენი იყო. ხო? დიახ. ხო და ხა ნუ ბოლოს თუ არაკალ სპეციალები იმისთვის რომ ანთროპოლოგები და სხვა ამდაგრი ამგვარი სპეციალისტები რომელსაც შეუძლიათ დაღუპული 11 ადამიანის გვამიდან ასე ვთქვათ მიხვდნენ რომ რა ეროვნებას ეკუთვნის ეს ნუ გარდა ამისა ყოველთვის აკადემიას გარკვეული ნიშანი იმისა თუ ეროვნება არა ქვეყნის მინიმანიშნებელი მაინც სოციალური LGBT-ები ასეთი ტიპის რაზმებს არასოდეს არ ქონდა. არ თანაც საუბარია იმაზე, პრეზიდენტი ამბობს რომ მათთან მოლაპარაკება მიდიოდაო და ხო, ეროვნებას ვერ დავადგენ, რა ენაზე ლაპარაკობდნენ, ბიჭებიც ამბობენ რომ ასე ბიჭებიც არ ამბობენ რა ენაზე უნდა. თუმცა ამბობენ რომ აი ხა ძალიან უცნაური ხაზგასმა იყო მწერიანი ადამიანები. ხო, ნუ ხა მწერიანი ადამიანები სტერიოტიპია ბოევიკის და აქედან გამომდინარე ესე ხდება. სოციალურის საინტერესო ფორუმი იყო დაღესტნის, სადაც ლაპარაკი იყო, როგორც ჩანს ვაჰაბიტი წერს, რომ აი ქართველები, ქართველი კაფირები ჩვენ ძმებს მუსულმანებს ხოცავენ და თავს დაესხენ დანარჩენი დაღესტნელები, ზუსტად იმ მოტივაციით, რომ საიდან იცი შენ ეს მუსულმანები არიან. მეტი რაღაც იქაც არ არის ინფორმაცია. მოკლედ არსებობს მითიური ჯგუფი, მითიურ სიტუაციაში, მითიური ბრძოლა ხდება და ესე იგი ასე ვთქვათ, არის დაღუპული ქართულ მხარეს. მეორე კითხვის ნიშანია ძალიან შემოკარგო და მე მხოლოდ ერთი რამ შემიძლია გითხრათ ისეთი რეზულტატური ასე ვთქვათ ის რომ ის პროცესები რომელსაც მე ვარაუდობდი ჩემი კოლეგები ვარაუდობენ თავის დროზე ესკალაცია დაიწყება გარეშემტრის არიქა რუსი მოდის ეს პროცესი დასაწყისია ჩემო კარგო. ასეთი მკაფიო მესეჯი ამ თვალსაზრისით. მე ხა ჩვენ ხო არ ვიცი დაღუპული მეომრების ვინც იყო იმაჯიბეებში რა საღმოაჩენენ. ხო შეიძლება იქ მაგალითად ქართულ ბანკის ბარათები აღმოაჩინონ. თქვათ ან რაღაც ამდაგვარი სურათი გადაღებული ვიღაცა ისეთი. ან რაღაცა როგორც ხდება ხოლმე, როგორც რუსები აღმოაჩენენ ხოლმე დაღუპული ჩეჩენი მეომრების ჯიბეში ბილეთს სტამბოლი თბილისი მაგალითად. და ასეთი და ქართულ პასპორტს დაღუპული მეომრის ჯიბეში შეიძლება ყველაფერი იყო, რაც გინდა, ცრუილის მიხედვით. აქედან გამომდინარე, მე ვარაუდობ, რომ ასეთი რამე შეიძლება მოხდეს. მე ჩემთავს არ მივცევ განსაკუთრებული პროგნოზების უფლებას და არც განსაკუთრებული დასკვნების უფლებას დღეს, იმიტომ რომ ვიმეორებ უაღრესად გართულებული და აბურდული სიტუაცია. ნამუშევარი არ არის ვირტუოზულად, ნამდვილად, სხვა შემთხვევაში უფრო ვირტუოზული ნამუშევარი გვინახია, მაგრამ მეორეს მხრივ არც ისეთია, რომ ესე იგი იძლეოდეს თავისუფალი ინტერპრეტაციის საშუალებას. ინფორმაცია გვაკლია. მე მინდა მაინც კიდევ ერთხელ მიუსამძიმ რომ ამ დაღუპული ბიჭების მშობლებს რეალურია თუ არარეალური ეს ფაქტი და არ მინდა ცინიკოსი გამოვჩნდე, მაგრამ
მაინც ვიტოვებ უფლებას ეჭვი შევიტანო ბევრ იმ ფაქტში რომელიც დღეს მოხდა. თქვენ არ გსურთ თქვენი ვერსიების შესახებ საუბარი, მაგრამ სხვებმა დღეს ჩამოყალიბეს სხვა ექსპერტებმა და პოლიტიკოსებმა თავიანთი ვერსიები. ერთ-ერთს მინდა შევეხოთ, კავკასიელ ხალხთა კონფედერაციის თავმჯდომარე ზაალ კასრელიშვილი იყო დღეს სტუმრად მაესტროზე პირდაპირ საუბარში, სადაც მან თქვა რომან ბოევიკებს, რომლებიც იქ ჩახოცეს, თავად ჩვენი ხელისუფლება წვრთნიდა და ამზადებდა სხვადასხვა საქმისთვის. სწორედ ეს ბოევიკები აუჯანყნენ ხელისუფლებას, რასაც ჩვენი სპეცრაზმელების სიცოცხლე შეეწირა. რა შეგიძლიათ თქვათ ამ ვერსიაზე? ანუ მე მესმის, რომ თქვენ არ გინდათ კატეგორიული დასკვნები გააკეთოთ, მაგრამ დაშვება თუ შეგიძლიათ ამის? მე ასეთი რამ შემიძლია. ამას დავამატებ გაცემის დასაწყისში, რადგან ვისაუბრეთ, რომ რუსული უწყებები აცხადებენ, რომ არ გადალახულა ეს საზღვარი არც აქედან და არც იქიდან. ნუ ხო, ვიღაცა შეუძლია თქოს, რომ რუსული უწყებები ტყუია, ჯერას არ მოუტყუებია თუ რა, საგურველია შეუძლია ასეთი რამ მოხდეს, მაგრამ ამ გაცხადების მეორე ნაწილში ამბოხებასთან დაკავშირებით ვერაფერს მოგასწონებთ არ ვიცი. რაც შეეხება პირველ ნაწილს, გვაქვს ჩვენ ასეთი ტიპის ინფორმაცია, რომ ასეთი ტიპის ჯგუფები არსებობს საქართველოში, რომელსაც ამზადებენ სხვადასხვა სპეციალური მიზნით. აი რისთვის მაგალითად? ნუ ხო, ერთი მიზანი მაინც მითხარით, რისთვისაც შეიძლება ასეთი ჯგუფი მომზადდეს? ჩვენ ვიცი როგორ არის, თვითონაც გისაუბრიათ არაერთხელ თემაზე, რომელსაც ჰქვია ეგრეთ წოდებული პარტიზანების თემა, რომელსაც ამზადებენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ვირტუალური აგრესიიდან, ესე იგი დასაცავად სოფლების. ვირტუალური სიტყვა იმიტომ იხმარება, რომ ეს ადამიანები ვერ მოახერხებენ პარტიზანული ბრძოლის გასაჩაღება საქართველოს ტერიტორიაზე, არც პირობები უწყობს ხელს და გარდა ამისა სხვა ტიპის ომი შეიძლება იყოს 21 საუკუნის სხვა ტიპის ომები. მაგრამ ეს ხალხი არსებობს, ეს ხალხი. შიდა პოლიტიკური დანიშნულებისთვის მიგაჩნიათ, რომ შეიძლება ისინი გამოიყენონ ასეთ? შიდა პოლიტიკური, ეხლა მე გეტყვით ერთ რამეს, რომელიც თქვენს უფლებასაც შემთხვევაში. დღეს რაზმები ორ ჯგუფად არის გაყოფილი. აღარ არის ივნისი და მაისის სიტუაცია. დღეს არის რაზმები ერთი, რომელსაც ამზადებენ შიდა პოლიტიკური, ესე იგი, შიდა არეულობის თავიდან საცილებლად, მეორე სამზადებენ სულ სხვა მიზნით. აი რა სხვა მიზანია, ეს უკვე დარჩეს, ასე ვთქვათ, აერში გამოგმენგონი მაინც გავაკეთე გარკვეული აქცენტი. შიდა მინიშნება, მოდი. შიდა პოლიტიკური გონიზიებისთვის დასაკვეთად ბევრად უფრო პროფესიული მომზადება მომდინარეობს და ბევრად უფრო სერიოზული პროდუქტი იქნება თბილისის ერთ-ერთ ქარხანაში, ვიდრე ჩვენ ამ წარმოგვიდგენია. და აქედან გამომდინარე ბევრად უფრო ძიმე შეიძლება იყოს ეს ყველაფერი, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. მე ამ შემთხვევაში პანიკას არ ვთქვი. მე უბრალოდ მინდას მას საზოგადოებამ ციცოდეს, რომ ჩვენც არა ვართ უბრალო ადამიანები, ვინც უბრალო იმ თვალსაზრისით ილა შეიძლება მოატყუო და ინფორმაციის გარეშე დატოვა. ჩვენ ვიცით რა ხდება, მაგრამ მიუხედავად ამისა, სიმშვიდეს შენარჩუნება, სიმშვიდე უნდა იყოს შენარჩუნებული და ესეც უნდა ითქვას, რომ ასე ვთქვათ, კიდე ერთხელ ვიმეორებ. ძალიან სახიფათო თამაშია ხელისუფლება ორ ფრონტზე იბრძვის. ერთი ორივე ძალისმიერი ფრონტია. ერთი არის შიდა პოლიტიკის, მეორე არის პერიმეტრული სახელმწიფოებრივი პოლიტიკის, რომელიც რეგიონის ხვალ რომელიც შეიძლება რეგიონის ხვალინდელი დღე განსაზღვროს. ხაზგაუსვამ იმას, რომ რუსეთისგან აგრესიას მე არაერთხელ ვარაუდობდი და ვიმეორებ, რომ ეხლაც ავარაუდებ. ოღონდ სხვა დროს. თუმცა თქვენ ირანს უკავშირებთ. სხვა დროს ირანის კრიზისის გაღმავების კონტექსტში. მე ესეთი შთაბეჭდილება მჩება, საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ ის დრო, როცა დრო X-ი, როცა უნდა დაიწყოს, ესე იგი, რუსეთის სამხედრო აქტივობა გადმოიტანოს სექტემბრის ბოლოსთვის, ან სექტემბრის შუა რიცხვებისთვის. ასეთი შთაბეჭდილება მრჩება. ეს არის ძალიან სახიფათო თამაში. და აქედან გამომდინარე ძალიან ცუდი შედეგები შეიძლება დამთავრდეს ქართველი ხალხისთვის და ქართული სახელმწიფოსთვის. მაგრამ ბატონო მომკა, თუ დავუბრუნდებით ინსცენირების თემას. როგორ ფიქრობ, თუ მართლაც ინსცენირებულია ეს ვითარება, რაც ხდება? ან ნაწილობრივ ინსცენირებულია. აი, უფრო უქსორი სიტყვა, უფრო ნაწილობრივი. ან ნაწილობრივ ინსცენირებულია, რა მნიშვნელობა აქვს? როგორ ფიქრობთ? ევროსაბჭოს დამკვირვებლები, საელჩოები, რომლებიც მითუმეტეს ახლა მართლა ძალიან დაკვირვებით არიან საქართველოს მიმართ და ცდილობენ გააკონტროლონ სიტუაცია. აი, მხარვეზებს მითუმეტეს თქვენ თქვით, რომ თუ ეს იყო ინსცენირებული, არ იყო ძალიან კარგად ინსცენირებული. ეს ხარვეზები მათ არ მისცემს დასკვნების გაკეთების საფუძველს?
ასაგურელია ჩემო ქალბატონო ეკა მისცემ საოცრებათ ამის გაკვეთებს საცხოვრებელ საშუალებას უნდა გითხრათ რომ რამოდენიმე ხნის წინ თქვენთვის ცნობილია ალბათ რომ გერმანელი დამკვირვებელი არ შეუშვა შატილისკენ ხო რომელიც თავის მხრივ დადიოდა და სპეციალურად ამ საქმისთვის იყო რომ საზღვის მონიტორინგი ეწარმოებინა და მე რეკ სალაჩო შარევის შემდეგ მოხდა მარტო მისი შეშვება ну გაუჩნდა იმ ადამიანს კითხო ბუნებრივი რაღაცა ხდება და მაგით არ შემიშვის რასაგურელი ხდება მაგრამ გაიხსენეთ განმხურის ეპიზოდის შეფასება რამდენი დრო დაჭირდა რამდენი ხნის მე მოხდა. ამას ექნება უეჭველა თავის შეფასება და მაგრამ დიდი ხნის შემდეგ. საერთოდ საქართველოს ხელისუფლება ძალიან დაუსტატებელი. რატომ ექნება დიდი ხნის შემდეგ? იმიტომ რომ ისინი დიდი ხანი მოუნდებიან გაერკვენ ობიექტურ ვითარებაში თუ პოლიტიკური მიზეზების გამო. რადგან გავიხსენებ ირაკლი ალსანიას რამდენიმე თვის წინანდელ განცხადებას, რომელიც სამეგრელოში დაჯგუფებების სამხედრო დაჯგუფების მომზადების შესახებ საუბრობდა. ამის შემდეგ ფილიპ დიმიტროვი იყო ჩემს ეთერში, რომელმაც საკმაოდ ორაზროვანი განცხადება გააკეთა ამის შესახებ. ანუ მისი განცხადება არ იყო მკაფიო იმასთან დაკავშირებით, ეთანხმებოდა თუ არა ის ალასანიას. ფილიპ დიმიტროვის ხო განცხადება მაშინ მოვისმენი. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ იქ თამაშობს პოლიტიკური კონიუნქტურა თავის რო სამგაცხადებებში და აუცილებლად თამაშობს ბიუროკრატიაც, რომელიც არსებობს ამ ორგანიზაციებში თავის დროს და ამ შესაბამისად, ესე იგი გარკვეული დროის შემდეგ ხდება ხოლმე წერტილის დასმა, შეფასების გაკეთება. მე არ გამიკვირდება, რა ამ შემთხვევაში ასე მოხდეს, თუმცა ვიმეორებ. დღეს არის ძალიან გამწვავებული სიტუაცია საერთოდ სამხრეთ კავკასიის პოლიტიკურ თეატრში. აქედან გამომდინარე, ბევრად უფრო სწრაფი რეაგირება საჭირო და ასეთი ტიპის რეაგირებას ახდენს ახლა დღეს დასავლეთი, ამის რამდენიმე ნათელი მაგალითი კონდაში და პოლიტიკის თვალსაზრისით. ეუთოს განცხადებები. კი, რასაკვირველია და აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში შესაძლებელია ეს მოხდეს, იმიტომ რომ იქ რასაკვირველია იყო თანამგზავრული დაკვირვება დღის განმავლობაში სხვადასხვა დაინტერესებული მხარეების მხრიდან, იქ ექნება ჩიდა ინფორმაციაც ბუნებრივია. მე თვითონ დაბეჭდილება მჩება, რომ ზოგ შემთხვევაში დასავლეთი ზოგიერთ წარმომადგენელს საქართველოს სივრცეში ეძვის ერთმანეთს პოლიტიკური გამარჯვებისთვის. ესეც არის სხვადასხვა. ზოგ შემთხვევაში ერთი ჯგუფი ერთს აკეთებს, მეორე ჯგუფი მეორეს. შეგნებულად, გააზრებულად და საქმისწონებით. 2008 წლის ომი სხვადასხვა სამი ძალიან კარგი მაგალითი იყო. ასე რომ საქმე ის არის, რომ ყველა თავისას თამაშობს. არის რეალური ამბავი, ყველა მხარე თავისას თამაშობს, საბოლოო ჯამში გამოდის სულ სხვა, რამ ქართული საზოგადოება არის განუწყვეტელი სიცრუისა და ტყუილის რეჟიმში ცხოვრობს, ხალხი იბნევა და არის სტრესულ მდგომარეობაში ხარცავარი. კარგი, გაგრძელება რა შეიძლება თქვენი აზრით ამას მოყვეს, ანუ ყველაზე უარესი და ყველაზე უკეთესი? Ну, გაგრძელება ისე რომ ჯერ თიფარება ხვალინელი ამბავი, ხო გითხარით? მე შეიძლება ზეგინდელი ამბავი, ხა გაჩდება კითხვა ხოლმე რა დროს მიტინგები და განცხადებებია, აგერ მიჩვენებია და ვითარების გამწვავებას გულისხმობთ. რაც შეეხება ვითარების გამწვავებას, მოგასწანებთ. საქმე ის არის, რომ ეს არ არის ვითარების გამწვავებისთვის, არის საზოგადოებრივი აზრის შესავლისათვის, საზოგადოებრივი რეაქციის გამოვლენისათვის გადადგმული ნაბიჯები. ასეთი ნაბიჯები ნუ გაგიკვირდებათ, რომ კიდე იყოს სექტემბერში საბოლოო დარტყმამდე. დარტყმა აუცილებლად იქნება. ძალიან დიდი მადლობა. მამუკარეშზე სემდო პასუხს მთავარ კითხვას რამდენიმე წუთში პატა ზაქარიაშვილთან ერთად დაუბრუნდებით. თავარ კითხვას პატა ზაქარიაშვილი უპასუხებს საგამშვიდობის საბადნო პატა. საგამშვიდობის. პირველ რიგში რა დასკვნის გაკეთების საფუძველს გაძლევთ ლაფანყურის ისტორია? პოლიტიკურ წრეში რომ შევხედოთ. ჯეჯო დასკვნებზე ლაპარაკი ძნელია, სულ ერთი დღე მიმდინარეობს. მე საერთოდ ასე დროს როგორც ეს ასეთი ესკალაციები ხდება ხოლმე აფხაზეთის ან სამხრეთოს მიმართულებით და ვინაიდან იქ ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ვერკავ ხოლმე უცებ და მე უნებია მეტნაკლებად სანდო ინფორმაციას ასე მე ანალიზში ვიყენებ. დაღესტანში მე არავის არ ვიცნობ, ამიტომ შეუძლებელია გასვლა და მეორე მხარის პოზიციები დაინახო, ამიტომ რთულია რაღაც საბოლოო დასკვნას ვილაპარაკოთ. ერთი დასკვნა არის ის, რომ ესეთ ყველაფერი რა თქმა უნდა არის წინასაჩუნ კამპანიის ნაწილი. სასახადა ცნობილი იყო, რომ რუსეთი აპირებდა კავკასიაში ჩაეტარებინა მორიგი ყოველწლს ატარებს წვთნებს, სამხედრო წვთნებს. თუმცა ეს წვთნები უკვე ჩდება ოლიმპიადის კონტექსში და კავკასიაში უნდა იყოს შვიდობა. რუსეთის ინტერესები ესა, მან უკვე მოაგვარა დაალაგა სამხრეთ კავკასიაში საქმეები, განახორციელა საქართველოს ტერიტორიის ოკუპაცია, განალაგა ბაზები, სიმშვიდეა სიწყნარე რუსული გაგებით და ახლა მას მისთვის პრობლემა ჩრდილოკავკასია. ახლა სოფლის უნდა ჩვენოს რომ როგორც დაალაგა სამხრეთ კავკასია, ესე დაალაგებს ჩრდილოკავკასიას. და ბუნებრივია რუსეთის მცდელობა განახორციელა ჩაატაროს იქ წვთნები, ვიღაცას არ მოსწონს ჩრდილოკავკასიაში. იგი დაღესტანში ეს ვიღაცები არიან ექსტრემისტები, ტერორისტები, ესენი არიან თქვა ეს რადიკალური ისლამის წარმომადგენლები, ესენი არიან ნაციონალისტები. ანუ ეს ხალხი ვინც ავსებს კონტექსტ ტერორისტულ
ტერორისტებისას საფრთხეს ეს კარგად იოლად ყიდის რუსეთი და პუტინი რომ იქ ტერორისტები არიან. და საკაშვილი ხედავს რამას ყველაფერს კარგად, მას ის ყოველთვის ფიქრობს არჩევნებზე. ფიქრობს როგორ შეიძლება თავის გამოიყენოს თავის ასარგებლოდ უკვე არსებული მოცემულობები. ამიტომ უკვე წინასაც დაგეგმინ ღონიძებს საშუება. ჯერ ესეთი ძალიან სიმპტომატურია რომ არჩევნებს ნიშნავს 1 ოქტომბერს, ყველაზე ახლოს წუთუნებთან. მაშინ 30 ოქტომბერს დაინიშნება. პირველივე შესაძლებელ დღეს. ყველაზე ახლო დღეს, ანუ 15 სექტემბერს დაახლოებით იწყება წუთუნები და ალბათ თავდება თვის ბოლოსთვის, მაგრამ აი სწორედ იმ დროისთვის, ანუ უკვე უცხოელები გეკითხებიან, კი მაგრამ თუ ასე შეინოდა სააკაშოს წუთუნები, რატო დაინიშნა მაგდანაც ყველაზე ახლოს? და კონსტიტუცია ეძლევა საშუალებას ერთი თვის ოქტომბერში დაინიშნა 30-ში. სასახად ჩანდა რომ იმიტომ რომ მაქსიმალურად ბევრი ქულები დაეწერა წუთუნების გარშემო გაკეთებულ პროპაგანდისთან. თუმცა ეს არ არის ერთადერთი ახსნა 1 ოქტომბრის როგორც თარიღის, იმიტომ რომ ქართული ოცნება ამბობს, რომ მათი რეიტინგი იზრდება. რა თქმა უნდა, კოალიციის სასარგებლოდ და ამიტომ შეარჩია პრეზიდენტმა პირველივე შესაძლებელი. რა თქმა უნდა, ეს დემოკრატიული არ გამორიცხავს. ერთი ბევრი ფაქტორები ერთმანეთს, როცა ღებულობ სერიოზულ პოლიტიკურ თუ არაპოლიტიკურ გადაწყვეტილებას, როგორც წესი მრავალი ფაქტორები მოქმედი. აგ მესამე ფაქტორი შეიძლება იყოს, რომ საკაშო დარჩება ლუფტი თუ დაჭიდა პარლამენტის დათხოვნის საკითხი. დიახ, ასეთი ახსნაც აქვს. ხო, მაგრამ ეს მომენტი არის მოკლედ თუ ასეც თუ ხლა თუ საომარ მოქმედების რეალობა იმდენად მაღალია რომ შეიძლება არჩევნები ჩაშალოს, მაშინ გადავწევდი. ანუ მაშინ მეორე ვარიანტის და მესამე ვარიანტის ჰაერში კიდება თუ რუსეთს აგრესია. ანუ პირველი ფაქტორი იქნებოდა ყველაზე მნიშვნელოვანი. ხო, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შეიძლება ისე წასულიყო პროცესები საომარ მოქმედებისაკენ, რომ საერთოდ ეშქურს დაყენებულიყო არჩევნების საკითხი და საკაშვილი ესე საწყობს, თუ დაჭირდება ამას გამოიყენებს. ანუ ის რომ რუსეთი არის, რომელსაც აპირებს კავკასიაში დაალაგოს ვითარება ერთი და მეორე რომ რუსეთში არის ძალები, რომელსაც არ მოსწონთ ეს. ეს გამოიყენა სააკაშვილმა, რათა ხარი დაეჭირა პროცესებისას, რომელიც დაძაბულობა შეიტანს და თავის ასაგებად გამოიყენა. იქ მიმდინარე პროცესები, ანუ ჩემი აზრით, რათა ეს დაძაბულობა ყოველ შემთხვევაში კონდეს გამზადებული ტემპერატურაზე თმილად შეშენახული, რათა თუ დაჭირდება გაახცხელოს. და ეს ექნებოდა სწორედ არჩევნების წინ გამოიყენები. ამიტომ მან იხელთა დრო, იქ ტერაქტი მოხდა, იქ რაღაც გარკვეული მომენტებია და მოახდინა კვია ჩართვა, ტემპერატურის აწევა და ხელში დაჭერა. რამდენად გამოუვა სხვა საკითხი, იმიტომ რომ პუტინი ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ინსცენირებულია ის რაც ხდება ამ ორ დღის მანძილზე, იმიტომ რომ რეალური მსხვერპლი არის სახეზე. არა, მე ჯერ ესეთი თქვენ გაიხსენეთ 21 მაისი 2008 წელს საპარლამენტო არჩევნების დღე. ქუჩაში ხდება ტერაქტი, თუ რაღაცა ორი ავტობუსი იწვის და საქართველოს პროპაგანდა ამბობს, რომ აფხაზება დაწვეს. მე ჩატარდა შვენიერ საქართველოს ჟურნალისტურ გამოძიება და დასტურდეს საქართველოს პასუხობრება. ხო, არა, რატო გამოვიდნენ 21 მაისზე გავიხსენე? იქ დაიჭრა ქალი. დიახ. სოლებში და ეს დაჭრა არისო, ქვია, ინსცენირებული. ის ნამდვილად დაიჭრა და სცენა იყო ინსცენირებული. არო, მათ გაწირეს ქალი. ის ქალი შეიძლება მომკვდარიყო, მას სერიოზულად ის მოხდა, ქვია, წვია კი არ მოხდა, ჭურვის და ნასლეტი მოხდა, რომელიც საკმაოდ რთული იყო და მე ალყაში შემოარტყეს ავატყოფოს და ფული შეაძლიეს ამქანზე ყველაფერი იყო. თუმცა ამ შემთხვევაში ვითარება კიდევ სხვა არის. ანუ მე ის გვამიდა რომ მე არ ვარ მომხრე, მე არ ვარ მზად, თქვა რომ არის ინსცენირებული ბოლომდე, მე რაღაცა ინფორმაცია მაგ ეხა მე ვიცი რომ ამ სტილს მუშაობისას, იგივე კოდორში შეხვდა როგორ მოხდა, იგივე 21 მაისზე როგორ მოხდა, იგივე 3 ივლისის ტერაქტის სანაკოევზე რომ შეიძლება გამოიწვია ჯაჭვური რეაქცია და საბოლოოში 8 აგვისტო მივიღეთ უამრავი ფაქტები, იგივე 2007 წლის საპარლამენტო არჩევნებზე აფხაზეთში სამი ბიჭირო აიყვანეს როგორ მოხდა, იგივე მაშინ დაიკარგა დავით სიგუვა, რომელიც ანუ უამრავი ფაქტები მაქვს მე, რომელსაც ბოლომდე ვერ ვამბობ, იმიტომ რომ კეთებულებსაც ჭირო, როგორც ხელმძღვანელობაში მოვალთ, ყველაფერს გამოძებული იქნება. საქართველოს მოსახლეობა ნახავს საშინელ ფაქტებს გაიგებს და კეთებულებებს გაიგებს, როგორც გამოძება ჩატარდება, მოწმეების დონეზე ვიცით ვინ არის გაკეთებული აქ. ასე რომ დღესახდება არ ვიცი, მაგრამ ამ ჯაჭვის ნაწილია ყველა. თავისთავად ის რომ დობა არის დაკარგული ხელისუფლების მიერ მოწოდებული ინფორმაციის მიმართ, სხვათა შორის გუშინ სოციალურ ქსელებში ძალიან ათლად გამოჩნდა იმ ადამიანების მხრიდანაც, რომლებიც არ არიან რადიკალურნი და არიან საკმაოდ ლოიალურნი ხელისუფლების მიმართ. გამოჩნდა ის, რომ ადამიანებს არ ჯერათ ოფიციალურად მიწოდებული ინფორმაციის დაშვება შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ზოგჯერ სიმართლეც არის ოფიციალური ინფორმაცია. ეს თავისთავად აი ეს სიმპტომია. ის რომ მაინც არჩევნების წინ ტარდება ყველაფერი ეს მინიმუმზე დაყავს
варианტი რომ შეიძლება ეს ხდებოდეს ბუნებრივად. ანუ აშკარად ხელის აკვრას აქ ადგილი. პროცესი აღარ თქმა ხა ჩვენ კავკასიაში ჩვენ პროცესებს საქართველოს ვერ გამოიწვევს, მაგრამ შეიძლება იქაც პროცესები მან გამოიყენოს შემდეგ. ხელი შეუწყოს საქართველოზე. ძალიან სიმპტომატურია ჩემთვის რომ უცებ გააკეთა განცხადება რომ არავის საზღვარგარეთ გადაულახია. ესე იგი რაღაცას ამზადებს. ის იტყვის რომ ეს ბანკ ფორმირებები უკანონო შეარაღებული ძალები საქართველოს ტერიტორიაზე იყვნენ. იქ ემზადებოდნენ, ემზადონ გამოსასვლელად ალბათ, რათა პრობლემები შეექმნათ დაღესტანში და ჩვენ და მოქვია არ გამოუშვა რაღაც ამ ტიპის რაღაცა და საქართველოს ამზადებს ტერორისტებს. ანუ თუ მან თუ სახელმწიფოს აქვს ამაზე პასუხი შემდეგნაირი რომ სწორედ იმიტომ იჩქარეს ოპერაციის ჩატარება, სწორედ იმიტომ მიმდინარეობს ამ ფორმირების განადგურება, რომ ისინი არ გადასულიყვნენ საქართველოს ტერიტორიიდან რუსეთში და რუსეთს არ ქონოდა იმის საფუძველი, რომ მსგავსი განცხადება გაეკეთებინა. ეს არ დამოჯერებელია, რა უნდა შენ ტერიტორიაზე? ეს ასეთი ძლიერი, როცა ხერხი მალიყავს ქვეყანაში, შენ გასაკუთრებით მინისტრის სახით იყო მერაბიშვილი და დღეს არის პრემიერ-მინისტრი, ხო? ასეთი გიგანტი ფიგურა, ხო, რომელიც აბოლებდა თავის დროზე პტევც, რომ რუსეთს ცხინვალი არ აინტერესებს და არ აღიარებს საერთო შემთხვევაში ცხინვალსა და აფხაზეთს დამოუკიდებლობას. ამ დონის მოსაკავს ფიგურა, რომელიც ყველაფერს აკონტროლებს თითქოს, როგორ მოხდა ეს ბანფორმირება შეს ტერიტორიაზე. ანუ საქართველოს სახელი, რომ საქართველოს გატეხილი სახელი, რომ ის ვერ უკლავდება ტერორისტულ გამოწვევებს და არ შეესწროს უნარი ანტიტერორისტული ხონებზე პროფილაქტიკული ხონებები განახორციელოს, ეს ერთსაც სასახაჩას. თელის პესაფსახურები ჩართული არიან ქართული ოცნების სათვალთვალოდ. რა დროს საზღურებია, რა დროს ჩეთკავკასია, მათი ამოცანახო ხელმწიფოში დარჩენა, ნებისმიერი გზით, თუ ტერიტორიების დათობით, როგორც აფხაზეთი და სამხრეთ-ოსეთია, თუ გინდ რუსული ეკონომიკის შემოსვლა, ხო თვითონ იყო ხელმწიფოში. ამიტომ ცალსახაა, რომ ეს არ გაჭრის. ყველა კითხავს, კი მაგრამ როგორ მოხდა ეს ხალხი მათ? რატო მოხდა? იარაღით როგორ მოხდა საქართველოს ტერიტორიაზე, როცა ასეთ ლოკატორები არსებობს, ასეთ ელექტრონულ საშუალებებს არსებობს, მართლა ყველა ღურბე-ღურბე ხوار დაფრინავთ არა, ვიღაც ვიღაცებს ტექნიკურ საშუალებს და გოჩნია. ანუ საიდან მოხდა ეს ხალხი? აქ ამიტომ ძალიან სერიოზული გამოწვევა და რუსეთი ამას გამოიყენებს ჩვენ წინააღმდეგ ძალიან ეფექტურად. ხო, თუმცა არის ვერსია, რომ შესაძლებელია ის რაც ხდება, იყო რუსეთთან შეთანხმებული. წეგან მამკარეში ესაც ვკითხე ამის შესახებ და ახლაც გავიხსენებ. გიგაბოკერიამ რამდენიმე წუთის წინ თქვა, რომ მათ რუსეთისთვის ინფორმაცია შვეიცარიის საელჩოს მეშვეობით ჰქონდათ მართლაც მიწოდებული. თქვენ როგორ ფიქრობთ? რამდენად იყო რუსეთი საქმის კურსში იმის თაობაზე, რაც ხდებოდა ლოპოტას ხეობაში? თუმცა მოდით მთავარ შეკითხვას პასუხი გავცეთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. მთავარ კითხვას პატა ზაქარიაშვილი უპასუხებს. მთავარი კითხვა კი ამჯერად შეეხება რუსეთსა და საქართველოს შორის კონტაქტს ამ კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით. უშიშროების საბჭოს მდივანი ამბობს, რომ მიაწოდეს რუსეთის ინფორმაცია შვეიცარიის საელჩოს გავლით. არსებობს ვერსია, რომ საერთოდ შესაძლებელია ეს იყო ძალიან კარგად დაგეგმილი და წინასწარ შეთანხმებული რუსეთთან, რადგან ძალიან ახლოს რუსეთის საზღვრის სიახლოვეს ვერტმფრენებით უკვე 24 საათი შესრულდება მალე მიმდინარეობს სპეცოპერაცია. Ну, რუსეთს აწყობს რაც შეიძლება სწრაფად გამოიწვიოს ჩელკავკასიაში ანთებითი პროცესი და შემდეგ დაამარცხოს, იმიტომ რომ ოლიმპიადა მოდის სულ მალე იქნება ოლიმპიადა, ამიტომ მას შეიძლება ჩელკავკასი დაამყაროს პოლიტიკა აბსოლუტურად სრული, საქვია წესრიგი. ამიტომ ეს ტერაქტების სერიები რაც იყო ადრე, გამომერ ხალხის ჩახოცვა, ჩაჟუჟვა ოჯახებში, ქალებიან ბავშვებიან და ტერორისტებს, ანუ დაუნდობელი მომენტი სასახად მიანიშნებს რუსეთის პოზიციას, რომ უნდა ამოშანთოს საერთოდ დროებით მაინც ტერორისტული რაღაც გამოვლინებები. ამიტომ რასაც ახლა სააკაშვილი აკეთებს, პრაქტიკულ რუსულ საქმეს აკეთებს. ოღონდ იმდანად უნიჭოთ, რომ თავის თავს აზიანებს, საქართველოს აზიანებს, რუსეთი ყოველ სიტყვის რომ თავის თავს აზიანებს, თუ საქართველოს აზიანებს, ხელისუფლება აზიანებს თავის თავს. ნუ, თავის თავს საქართველოს და ხელისუფლება ცალსაკია, ეთად არ არის. სწორედ ამიტომ დაგისვით ეს. ამიტომ საქართველოს პრესტიჟი ამ წუთში აღებული აქვს მთლიანად სააკაშვილს და თავის თავზე და ყველამ კარგად იცის, რომ სააკაშვილი ქვია საკაშვილის არასწორი ნაბიჯები ან სახელმწიფოს კი არ უტეხს სახელს, იმიტომ სახელმწიფო დღესდღეობით არ არსებობს, სახელმწიფოს ფაქტორებს ოფლიში არ არსებობს, საქართველოს არანაირად არავინ არ იყენებს, საქართველო არც ერთი რეგიონალური ორგანიზაციის წევრი არაა, მარტო არის გაეროს წევრი, სადაც რუსეთი ბლოკავს და ეუთოს წევრი. სხვაგან ჩვენ არც არ ვართ. გუამი, გონკუდარნაშოპია და საერთოდ არავის არ ახსოვს გუამი. არაფერში არ ვარ ჩვენ, ამიტომ საქართველოს ვერავინ ვერ იყენებს თავისას არგებულ, შესაბამისად საქართველოს ვერავის ვერ აზარალებს არასოლ პოლიტიკას. სააკაშვილი თავისას აზარალებს, იმიტომ რომ შეიძლება დაკარგოს ნდობა და
დასავლეთის სახელმწიფოებისა და მთავრობებისა და შესაბამისად და ლეგიტიმურობა, რომელსაც მას ჰქონდა დასავლეთიდან შემოეფსნა ხელში. ამიტომ სააკაშვილი თავისავს აზარ არის პირველ რიგში, ესა მისი თავი ემოციის ხო სახელმწიფო წარ ფიქრობს, თავისავზე ფიქრობს. ამიტომ ეხმარება რა ვითომ რუსეთს, რუსეთი კმაყოფილია იმით, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ნადგურდება მისი ბოევიკები. როცა თავის ტერიტორიაზე განადგურებდა, ერთი მხრივ თავის ბოევიკები ნადგურდება, მეორე მხრივ საქართველოს სახელს უტეხს. ანუ ერთი გასულთ ორ კურდღას ყავს რუსეთი და ყოჩახ პუტინი რო ასე აბითურებს სააკაშვილს ყოველ შემთხვევაში, ყოველ კუთხეში სკაკე შეეჯახა, სააკაშვილს ყოველ კუთხეში დაამარცხა. ეს სამარცხვინოა საერთოდ. მე ვერსად სააკაშვილმა ვერ მოახერხა პუტინის უშრებას ეთქვას ერთი წამით მაინც მის წინაამდე რაღაც წარმატების მიღწევას. თუმცა არჩევნების კონტექსტში რომ შევხედოთ ამ ვითარებას, რატომ ფიქრობთ რომ ხელისუფლება თავის თავს აზიანებს? რადგან შედეგად შეგვიძლია მივიღოთ მაგალითად საგანგებო ვითარების გამოცხადება, ის შემდეგაც არჩევნები ხოლმე ისე შეხედოთ ბადერთო გვიან. რაც უფრო არჩევნები დადგება, მაგრამ საგანგებო ვითარება ძალიან ბევრ შეზღუდვას აწესებს. ხო, მე რა, საგანგებო ვითარებაში არ შეიძლება არჩევნების ჩატარება. შესაბამისად არჩევნები არ ჩატარდება. და როცა მოიხსნება საგანგებო ვითარება, არჩევნები ხომ ჩატარდეს? და როგორი რეალობის შეხვდება უკვე ნაციონალური მოძრაობა ახალ არჩევნების განწყობას. მე არ მგონია რომ უკეთეს მდგომარეობა ქონდეთ. თქვენ მართალი ხართ, ერთ-ერთი ვერსია რომ დანიშნა სააკაშვილი 1 ოქტომბერს არის ის რომ ყოველდღე აგებს ივანიშვილთან და ივანიშვილი ყოველდღე უგებს სააკაშვილს. ამიტომ რა შეიძლება სწრაფად უნდა მოხდარიყო ეს? ნებისმიერი გადავადება არჩევნების გამოიწვევს კიდემეთ გაღიზიანებას სააკაშვილის წინააღმდეგ სოფლიოსას და საქართველოს საზოგადოების დიდი ნაწილისას. ასე რომ მგონია რომ მის ინტერესებში არ არის გადავადება. Ну, სადამდე შეიძლება გადაავადოს? რამდენხან შეიძლება იყოს ეს ამ მდგომარეობაში ყავდეს სახელმწიფო? როცა ეკონომიკური კრიზისია, სიხარიბე ღრმავდება, არანაირი რესურსები არ გააჩნია ხალხს რამე შესთავაზოს. ამ ფონზე მას ურჩევნია სწრაფად ჩატარდეს არჩევნები და ის ნარჩენები მაინც გადაარჩინოს, რაც მას აქვს, რათა რაღაცა ფორმით მაინც დარჩეს პარლამენტში, თუ კიდე რაღაც 40% სიტყვაზე, რათა შეინარჩუნოს ლეგიტიმურობა და თქვენ ფიქრობთ რომ ამაზე თulis მიხელ სააკაშვილი დარჩეს თუნდაც 40%? ნუ სააკაშვილი რაღა აბა სულ ციხეზე ხარ ფიქრობს, არა? მე მგონი რომ მას არჩევანი აქვს 40% იყოს და ან ციხეში წავიდეს. მე მგონი რომ სხვა ეს საგანგებო ვითარებით გამოცხადება ეს ციხის გზა არის საბოლოო ჯამში. ანუ ეს არის სისხლის ზღვა საბოლოო ჯამში, ეს არის ქართული ხალხის კიდე მეტად უფრო მიუღებლობა და გაღიზიანება და გაუცხოება სააკაშვილის ხელშეურს მიმართ და შესაბამისად მისი პერსპექტივები, მომავალ პერსპექტივები არის კიდე უფრო დიდი კითხვის ნიშანი. თუმცა ბატონო პატარ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არჩევნების შეფასების თვალსაზრისით იმას, რას იტყვიან ჩვენი პარტნიორები, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე ევროპიდან, ხომ ასეა? როგორ ფიქრობთ, ესკალაცია, გამწვავება საქართველოში ვითარების რამდენად გადაიტანს მათ ყურადღებას სწორედ ამ გამწვავებულ ვითარებაზე და ხომ არ დაუთმობენ ისინი შედეგად ნაკლებ ყურადღებას არჩევნებს? ანუ ვგულისხმობ, ხომ არ არის სწორედ ეს ხელისუფლების გეგმა? ანუ საგანგებო ვითარება უნდა გამოცხადდეს. თუკი ინსცენირების ვარიანტს აღვიქვით. ანუ საგანგებო ვითარება არ უნდა წყდეს სააკაშვილს. მას უნდა წყდეს ყურადღების გადატანა 21 მაისის გავიხსენოთ, თუმცა ორი ავტობუსი დაიწვა და ყურადღება აქეთ გადადეს და არჩევნებში მიხედოს თავის საქმეს. ანუ მას არჩევნები ჭირდება აუცილებლად, ოღონდ დაზაბულობა ჭირდება რაღაც გარკვეული ფონი. აი ეს ძალიან კარგი შეკვეთა. დასავლეთთან ყველაფერი იცის უკვე. ყველაფერს ხედავ ძალიან კარგად. თუ რუსეთი სადმე საერთაშორისო დონეზე რაღაც ფარგლებში ეტევა და რაღაც ფარგლებში მოსწოთ რუსეთი დასავლეთში, ეს არის ერთადერთი ფორმატი მისი ანტიტერორისტული საქმიანობა. ანუ ყველა ხედავს, რომ რუსეთს დიდი პრობლემები აქვს ანტიტერორისტული ტერორიზმის, ამიტომ ის ეფექტურად, არასამართლიან, მაგრამ ეფექტურად ებრძვის ტერორიზმს. ჟუჟავს ხალხს ხოლმე და ნახე ძალიან იშვიათად თუ ვინმე შეედავება დასავლეთში, რომ გადამეტებული ენერგია ძალა გამოიყენა და ხალხი დაიხოცა მშვიდობიანი. როგორც ესე არა, სირიაში როგორც კი მშვიდობიერ მოქალაქეები იღუპება, მთელი ხმაურია ხოლმე. რუსეთ ისე გადაულის ხოლმე ჩეჩნეთში ან დაღესტანში მშვიდობიერ მოქალაქეებს, ოჯახებს ამოჟუჟოს, კაც ხოს არიღებს. ესე მემორიალი ლაპარაკობს ერთი და რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია მარტო. ანუ სასახარო ევროპას მოსწონს და მსოფლიოს მოსწონს რუსეთის კაცრი პოლიტიკა ტერორისტების წინააღმდეგ. და უცებ საქართველოს ხდება, რუსეთი იყენებს, რომ მე ტერორიზმი პრობლემა არ მექნება და საქართველოს და რო არიყოს წყარო, ბუდე რო არიყოს ტერორიზმისა და დღევანდელი დღე ერთ-ერთი ამის მტკიცებულებაა. ისევ არჩევნების კონტექსტს რომ დაუბრუნდეთ ბატონო პატა, როგორ ფიქრობთ? ანუ გუშინდლამდე ყოფილი მიდიოდა რაღაცნაირად გეგმა ზომიერად, ანუ გადანაწილებული იყო როლები, ხელისუფლება, ოპოზიცია, დანარჩენი პარტიები, ყველას ჰქონდა გარკვეული პოლიტიკური გეგმა, პოლიგერწოდებული პოლიტიკური აჯენდა. წუხანდლის შემდეგ შეიცვლება ეს ვითარება? ანუ დაირღვა, ამოვარდა ვითარება კონტექსტიდან, თუ არაფერი არ შეიცვლება? არ უნდა შეიცვალოს, არ უნდა შეიცვალოს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. იმიტომ რომ სწორედ ეს რატომ აქვს ამას დიდი მნიშვნელობა, რომ ის არ შეიცვალოს? სააკაშვილის ოქმის შეიცვალოს
და ქართულ საზოგადოებას სახელმწიფოსათვის სახელმწიფო სააკაშვილი აქ მე სახელმწიფოს მნიშვნელობა აქვს რომ არ შეიცვალოს სააკაშვილი ამას იმის დაუკეთებს წინა საარჩევნო კონტექსტია იმიტომ აკეთებს რომ არჩევნების მიმართულება შეყონდეს შეტორტმანდეს და ნელა წავიდეს ან და სხვა მიმართულებით წავიდეს ამიტომ ჩვენ უნდა თქვათ რომ რაც არ უნდა ხდებოდეს მხოლოდ არჩევნებში აშკარა ერთ-ერთი არჩევნები მეტია რა. ანუ რაც არ უნდა ქვეყანაში, უნდა მივიდეთ როგორმე არჩევნებამდე. გმირები როარენ ფილმებში და ქარიშხალი და რაღაცა, მაინც უნდა მივიდეთ რაღაც ნაპირამდე. ეს მომენტია. სააკაშვილი კიდე სხვა რაღაცას მოიგონებს. ყველაფერი გვერდზე უნდა გადავდოთ, ბოლომდე მივიდეთ. თუ რა მოხდა გუშინ და რა ხდება დღეს, და შემა ხვალ მოხდეს, ამას გავიგეთ 1 ოქტომბრის შემდეგ. იმიტომ რომ უამრავი ფაქტები მოდის. ყველაფერზე ვერ ვლაპარაკობ, უტკისებულებები არ აქვს. მე მომდის უამრავი ფაქტი. ჯერ ეს მეორე სეტი მე მაქვს უკვე სისტემა აგებული, როგორ მუშაობდა სააკაშვილი ყოველსაც სულ მდგომარეობაში. და ამიტომ ძა მოგოს მოზაიკა ძალიან ავსებს ყველაფერ ერთმანეს. ძალიან იოლი ლოგიკა არის, როცა შენ ინფორმირებული ადამიანი ხარ. ან მოსალოდნელი იყო ასეთი რა. რა თქმა უნდა, მოსალოდნელი იყო ეს ესკალაცია. ბუნებრივია, ამას მე ყველამბობდი, მე სამბობდი, რომ არჩევნების წინ სააკაშვილი რაღაცას მოიმოქმედებს ისეს, რაც გააკეთა 21 მაისს. ამ ტიპთან განმხურშა გააკეთა შემდეგ. ანუ რაღაც ამ ტიპის რაღაც იქნებოდა. იმედია ფართო მასშტაბიან შეგადაიზრდება ეს. იმიტომ რომ რუსეთმა თავისი არის ამის საშროება. ნაკლება და საშროება, იმიტომ რომ რუსეთი ხედავს, რომ შეიძლება ჩაითრიონ პროვოკაციაში. რაღაც მომენტში, ამიტომ მას აღარ უნდა საქართველოს ტერიტორიაზე პრობლემები. მან მოგვარა. ამბობდა დღეს უშრობის საბჭოს იონიუმ საქართველოს სახელმწიფოებრიობას და სუვერენიტეტს არანაირი საფრთხე არ ემუქრება უცხოანდელ გამო. ხო, არა, მას ასე ამბობდნენ ისინი 2008 წელსაც. დღეს სასაცილო იყო ბაქრაძის გამოსვლა, რომ 10 ბოლო 10 წელიაო საქართველოს პრობლემები არ ქონიაო და დაბრუნებას ვაპირებდნენ, რომ ჩვენ დაბრუნებას აპირებდნენ 10 წელს უკანდელ და მაშინ შევანაძიძოს კოდორი ჩვენი იყო და ხალგორი ჩვენი იყო სულ ცოტა. ანუ სასაცილო რა სავარია 2007 წელს საკაშული დადიოდა დიდი და პატარა ლიახვის ხეობებში და პირდებოდა ლიახველებს რომ თქვენ თავიდან ერთი თმა არ ჩამოვარდებაო. სად არის დღეს ლიახველი? სადაა საერთოდ ქართულ სოფლები დღეს? ამიტომ სასაცილოა მართლა ნუ თუ ასეთი სკლეროზი გვაქვს ყველას რომ გონია ბაქრაძესო ჩვენ ესე არ გვახსოვს. ბოლო 10 წელიწადში ქვეყანა უფრო მეტი დაკარგა ვიდრე წინა წელიწადში. სამწუხარო საუბედუროდ შევარდაძის უღიმღამო და მიუღებელი პერიოდი წლიანი 1000-ჯერ უფრო ეს იყო რა ქვია მდგრადი იყო სახელმწიფოსთვის ვიდრე სააკაშვილის მმართველობის 10 წელიწადში. ესა ჩვენ ტრაგედია. ძალიან დიდი მადლობა. დაგაგზავნებით. პატა ზაქარიაშვილი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობი და რასაკვირველია მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.